Amerikis Serumului Standardebis Institutma Gwinis Laboratoriasa da Multitest Saerteshorisu Akreditatsia mienicia da sertifikatebits gadesa laboratoriebi miqebuli akreditatsiis saphuzolze. Uplebamosili arien shiamotsmon sasoplo sameurneo produktsia da gasen saerteshorisu motkhovnebis shesabamisi sertifikati rats mishnolovnat sheuqobs khals kartuli produktsiis parto asortimentis eksports saerteshorisu bazarze. Ghonisiebas USAID-is misiis khelzoneli Steven Haikini da adglobrivi laboratoriebis sarmomadgenlebi esrebodne. USAID აფინანსებს და მხარს უჭერს ამ პროექტს. Ის ლაბორატორიებს აძლევს შესაძლებლობას, რომ საერთაშორისო სტანდარტების სერტიფიკატი მიიღოს და საერთაშორისო ბაზარზე გავიდეს. ამავე დროს USAID მოიზიდავს ინვესტორებს, რომლებიც დებენ ინვესტიციებს ამ საქმეში და მომავალშიც დაუჭერენ მხარს მსგავსი ტიპის პროექტებს. ამ ყველა სივილურ ქვეყანაში ამ აკრედიტაციის მქონე ლაბორატორიის ოქმები მისაღებია, შესაბამისად მისაღებია პასუხები. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ის კომპანია, რომელიც თქვა თანამშრომლებს ჩვენთან ამ შემთხვევაში და დასჭირდება სხვადასხვა ტიპის ანალიზები, რომელიც შეეხება თხილს ან წყალს ან ღვინოს და სხვადასხვა სფეროებს, მათი, ესე იგი, მათი პარტნიორისთვის ეს იქნება აბსოლუტურად საკმარისი დასტური იმისა, რომ პროდუქცია შეესაბამება იმ ხარისხს, რაც გაცხადებულია შესაბამის ოფში.